გრიფით საჯარო ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს ვსაუბრობთ ყველაფერზე რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს ჩაერთე მოიფიქრე დაინტერესდი მოგვაწოდე იდეები და თემები გრიფით საჯარო ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე მოგესალმებით რადიო მსმენელებო დღეს 16 ნოემბერია რადიო ძველი ქალაქის დროით 15 საათი და 10 წუთია ეთერშია გადაცემა გრიფით საჯარო და მე მის წამყვანი ლიკონა ცოლაძე ვარ ტოლერანტობის საერთაშორისო დღე ყოველწლიურად აღინიშნება როგორც კულტურებსა და ცივილიზაციებს შორის პატივისცემის დიალოგისა და თანამშრომლობის აუცილებლობის შეხსენება. ტოლერანტობის დღის აღნიშვნა 1996 წელს გაეროს გენერალური ასამბლეის ინიციატივით დაიწყო. 1995 წლის 16 ნოემბერს UNESCO-მ ტოლერანტობის პრინციპების შესახებ დეკლარაცია მიიღო. 2005 წელს მსოფლიო სამიტზე მიღებული დოკუმენტის შედეგად ეგ სახელმწიფო მეთაურებმა საკუთარ თავზე აიღეს ვალდებულება უფრო მეტად შეუწყონ ხელი თავისუფლების და პროგრესის განვითარებას ტოლერანტობის ურთიერთპატივისცემის დიალოგის და კულტურათა შორისი თანამშრომლობის განვითარებას საქართველო მისწრაფვის თავისი ადგილის დასამკვიდრებლად დასავლურ პოლიტიკურ და კულტურულ გარემოში რომლის ღირებულებათა ერთ-ერთ ქვაკუთხედს ტოლერანტობა წარმოადგენს ეს მისწრაფება საქართველოს სახელმწიფოსა და საზოგადოების მხრიდან თანასწორ უფლებიანობის გამტკიცებაზე ზრუნვითა და სამოქალაქო ინტეგრაციის ხელშეწყობით გამოიხატება. ტოლერანტობის საერთაშორისო დღე ქუთაისში აღინიშნება გადაცემის პირველ ბლოკში. სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრეთ. ჩვენი სტუდიის სტუმრები გახლავთ ქალბატონი ნათიანა მიჭაშვილი, ქუთაისის განათლების განვითარების და დასაქმების ცენტრის პროგრამის კოორდინატორი, ეკა არველაძე, ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის კოორდინატორი და თათია მოსეშვილი, ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენელი. გადაცემის მეორე ბლოკში კი ვისაუბრებთ გერმანული კინოს პირეულის შესახებ კინომცოდნე თამთა თურმანიძესთან ერთად. მიიღეთ მონაწილეობა გადაცემაში გამოთქვენი აზრით არეკეთ სტუდიაში ნომერზე 24-33-75 გამოაგზავნეთ შეკითხვები და თქვენი მოსაზრებები ჩვენი Facebook-ის გვერდის საშუალებით. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის, გილოცავთ ტოლერანტობის საერთაშორისო დღეს. მოდით გავხსნათ თემა, ნათია თქვენთან მეკნება კითხვა, რამდენად მნიშვნელოვანია ტოლერანტობის კულტურის მხარდაჭერა და კონკრეტულად რა მიმართულებები მიგაჩნიათ განსაკუთრებულად აქტუალურად ამ თვალსაზრისით? მოგესალმებით, მეც პირველ რიგში მინდა ამეთ შეუერთ და ამ ლოცვებს და ამეთ ყველას ეს რადიო მსმენელებს, ეს სტუმრებს, ყველას მოულოცავ ტოლერანტობის დღეს და ფიქრობ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია თვითონ ტოლერანტობის მხარდაჭერა და ამ მიმართულებით ქვეყანამ გააძლიეროს და წარმართოს თავისი საქმიანობები, მით უფრო როდესაც დემოკრატიულ სახელმწიფოზე ალაპარაკი და დემოკრატიულ ღირებულებებზე. თუ თავად ტოლერანტობის დეფინიციებსაც დავეყრდნობით და გავიხსენებთ, ეს არის მრავალფეროვნების თვითგამოხატვის ფორმების და ადამიანის ინდივიდუალობის გამოვლენის შესაძლებლობათა პატივისცემა და გულისხმობს ასევე ენის, რელიგიის, ასაკის, ფერის, სქესის და სხვა გარშეხედულებების მიერ მიმართ შემწყნარებლობას. ამიტომ ეს ქვაკუთხედი, რაც დემოკრატიულ სახელმწიფოს უნდა ამოძრავებდეს თავისი ნებისმიერ ასპექტში, პოლიტიკა იქნება ეს, სახელმწიფო დამოკიდებულება, საგანმანათლებლო სფერო იქნება, რელიგიებთან მიმართებაში ტოლერანტობის საკითხი იქნება, თუ ეთნიკურ უმცირესობებთან მიმართება, ყველა კუთხით მაქსიმალურად უნდა გამოავლინოს როგორც დამოკიდებულება, ასევე ნებისმიერი ქმედება უნდა იყოს ტოლერანტული. გარდა ამისა, ტოლერანტობა ეს ჩემი აზრი ასეთია, რომ ეს შეძენილი მდგომარეობაა და ეს არ ჩერდება, ვთქვათ, გახდები ტოლერანტი და ამით არ მთავრდება ყველაფერი. ეს გამოიხატება ყველა ქმედებაში, ყველა ურთიერთობაში და ყოველგვარ დამოკიდებულებაში. აი, საგანმანათლებლო მიმართულება ახსენეთ. რა მდგომარეობა ამხრივ დღეს საგანმანათლებლო სივრცეში? ესე იგი, საგანმანათლებლო სივრცეში ამხრივ გარკვეულ ძორებს ნამდვილად აქვს ადგილი, მით უფრო რომ ჩვენთვის რამდენადაც ცნობილია, რამდენიმე სახელმწიფო პროგრამაც მუშაობს ამ თვალსაზრისით, თუმცა ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია და საერთაშორისო ორგანიზაციას აქვს თავისი პროექტები ტოლერანტობის განვითარებისათვის ჩვენს ქვეყანაში.
მაგალითად იმ საქართველოს იმ რეგიონებში სადაც ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები ცხოვრობენ მათი მაქსიმალურად საზოგადოებასთან და ქართულ სოციუმთან ინტეგრაციის თვალსაზრისით არსებობს სასწავლო პროგრამები, როგორც არის ქართული ენის შემსწავლელი პროგრამა. თუმცა ამ მხრივაც ალბათ ჯერჯერობით გარკვეული პრობლემები მაინც არსებობს, იმიტომ რომ კი არის დაინტერესება მაღალი მე ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, თუმცა ეგ არც საკმარისიც არ იქნება იმისთვის, რომ მაქსიმალურ შედეგებს მივაღწიოთ. გარდა ამისა, არსებობს ძალიან ბევრი დამხმარე სახელმძღვანელო ტოლერანტობის, რომელიც შექმნილია როგორც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ, ასევე მისი სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან პარტნიორობით და ეს სახელმძღვანელოები შეიძლება მაგალითად საჯარო სკოლებში, ნუ ზოგადად საგანმანათლებლო სივრცეში გამოყენებული იქნას როგორც დამხმარე სახელმძღვანელო. თუმცა აქ პრობლემა გვაქვს უფრო მასწავლებლის კეთილდღეობაზე. ეს ნებაყოფლობითია, რადგან დამხმარეა და უბრალოდ მასწავლებელს უნდა ჰქონდეს ამის შესახებ ინფორმაცია, რომ არსებობს ასეთი სახელმძღვანელო, რომლის გამოყენება კარგი იქნება და კიდევ უფრო გამრავალფეროვნებს მის მუშაობას საგაკვეთილო პროცესში. სხვათა შორის, აი, ძალიან ბევრი პრაქტიკული სახელმძღვანელო, აი, მაგალითად, ერთი ასეთი არის ტოლერანტობის სახელმძღვანელო, რომელიც შეიძლება გამოიყენოს დაწყებითი კლასის პედაგოგებმა და თუ უშუალოდ ის ამ წიგნს გაკვეთილზე არ შეიტანს, შეუძლია როგორც სადამრიგებლო პროგრამა. აი, ასე გამოიყენოს წიგნი. ეს ძალიან დაეხმარება ამ ბავშვების როგორც არამარტო ტოლერანტად აღზრდაში, მოუწესრიგებს კლასში ურთიერთობებს, როგორიც არის აი ნებისმიერი საკითხი, თანამშრომლობის საკითხს, მეგობრობის ურთიერთაზრთა გაცვლა გამოცვლის. თუმცა სამწუხაროდ რეალობაა და უნდა ითქვას, რომ ამგვარი დამხმარე სახელმძღვანელობის გამოყენება ნაკლებად ხდება საგანმანათლებლო პროცესში. თუმცა საკმაოდ ბევრი და საკმაოდ მრავალფეროვანი და ძალიან საინტერესოა ბევრი მათგანი. იმედია, ყველა საჯარო სკოლა ახლოს მომავალში დანერგავს ამ სახელმძღვანელოების გამოყენებას. რაც შეეხება უშუალოდ ტოლერანტობის კულტურის მხარდაჭერას და ტოლერანტობის კულტურის მხარდაჭერაზე და მის პოპულარიზაციაზე, რომ ვისაუბროთ, თქვენი აზრით, რა ნაბიჯები არის გადასადგმელი ამ მიმართულებით? ამ მიმართულებით, აი მე ვთქვი, რომ ეს არ არის ერთჯერადი პროცესი. ეს არ არის, ვთქვათ, არც ერთი ღონისძიების საკითხი, ან ერთი პოლიტიკური გადაწყვეტილების, ან ერთი ორგანიზაციის მოქმედების თემა და სფერო. ეს არის დემოკრატიული სახელმწიფოს ერთ-ერთი მამოძრავებელი ძლიერი ფაქტორი, რომ მან თავის ყველა სფეროში იმისთვის, რომ განვითარდეს ქვეყანა და იმისთვის, რომ ტოლერანტობა არასოდეს არ ნიშნავს პასიურ შემწყნარებლობას, ხო? თავარია ჩვენ შევძლოთ ვაღიაროთ ვაღიარო ჩემი და ვაღიარო შენი შესაძლებლობები, უფლებები, შენი რელიგია, პატივიცე შენს აზრს და ამიტომ ეს უნდა იყოს, მე ვფიქრობ, მიზანმიმართული ქმედებები და ყველა სფეროში გადატანილი აქტიური ღონისძიებები ტოლერანტობის მხარდასაჭერად და მისი განვითარებისათვის. ძალიან კარგი. თქვენ აღნიშნეთ, რომ სხვადასხვა არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების ინიციირებით ხორციელდება პროგრამები, რომელიც ამ ტოლერანტული გარემოს ჩამოყალიბების საკენ არის მიმართული. ჩვენ სტუდიაში სტუმრად ვყავს ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენლები. ეკა, თუ შეიძლება გვიამბოთ იმ პროგრამაზე, რომელსაც თქვენ ახორციელებთ და როგორც ცნობილი არის, დღეს 16 საათზე თეთრიზე ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის წევრების მიერ ტოლერანტობის საერთაშორისო დღე აღინიშნება. რა ღონისძიებებით აღინიშნება ეს დღე დღეს ქუთაისში? ყველას ულოცავ ტოლერანტობის საერთაშორისო დღეს. მოკლედ, ეს ღონისძიებები დაგეგმილი არის პროექტი ეროვნული ინტეგრაციის გაძლიერება საქართველოში, ფარგლებში. პროექტი ხორციელდება საქართველოს გაეროს ასოციაციის მიერ და მისი პარტნიორი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ. ქუთაისში პროექტის პარტნიორი გახლავთ ქუთაისის განათლების განვითარების და დასაქმების ცენტრი, ხოლო პროექტს ფინანსურად მხარდაჭერას უცხადებს ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო.
რაც შეეხება თავად პროექტს, ეროვნული ინტეგრაციის გაძლიერება საქართველოში, პროექტის ფარგლებში ჩამოყალიბდა ახალგაზრდული ცენტრი. Ახალგაზრდული ცენტრი ხელს უწყობს არასამთავრობო ორგანიზაციების გაძლიერებას სამოქალაქო აქტივიზმისა და მრავალფეროვანი ღონისძიებების მართვის მიმართულებით. ასევე სხვადასხვა რეგიონში ყოფ ახალგაზრდებს შორის ურთიერთობის და თანამშრომლობის ხელშეწყობას, რაზეც მოწმობს პროექტის ფარგლებში განხორციელებული გაცვლითი პროგრამები. გარდა ამისა, სხვადასხვა აქტივობები არის პროექტის ფარგლებში დაგეგმილი, განხორციელებული. ამ ეტაპზე ახალგაზრდული ცენტრი აღნიშნავს ტოლერანტობის საერთაშორისო დღეს. დღეს 4 საათზე პირველი რაც კეთდება მოკლედ ახალგაზრდული ცენტრის მიერ, ეს გახლავთ ანუ აქცია მე ტოლერანტი ვარ შენ. ამავდროულად ხორციელდება ცოცხალი ჯაჭვიც. Შემდგომ მოკლედ დღის განმავლობაში 5 საათზე განხორციელდება ასევე დისკუსია ტოლერანტობის თემატიკასთან დაკავშირებით, რომელსაც ქალბატონი მაკაჩინიჯიშვილი წარუძღვება. ასევე მოხდა ვიდეორგოლის გადაღება ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენლების მიერ, რაზეც ალბათ დაწვრილებით ცენტრის წარმომადგენელი თათია მოსეშვილი გვესაუბრება. თათია, იქნებ უფრო დაწვრილებით გვესაუბრო. თქვენი ორგანიზებით და ინიციირებით იმართება ეს ღონისძიებები და ვის მიერ იქნა იდეა? მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს და სრულიად საქართველოს ლოცავ დღევანდელ დღეს. ესე იგი, სამოქალაქო აქტივიზმის ახალგაზრდული ქსელი არსებობს უკვე, როგორც მოგახსენდათ ეკამ. ამ ქსელში ჩართულმა ბავშვებმა, სკოლის მოსწავლეები იყვნენ ეს სტუდენტები, გადავწყვიტეთ ჩვენი სიტყვა გვეთქვა, როგორც ქუთაისის სახელით, ასევე ჩვენი ქსელის სახელითაც და დავგეგმეთ რამოდენიმე აქტივობა, რომელიც დღევანდელი დღის განმავლობაში იქნება განხორციელებული. ეს ერთ-ერთი არის ვიდეორგოლის გადაღება, რომელშიც აქტიურად მიიღეს მონაწილეობა, როგორც სკოლის მოსწავლეები მასე სტუდენტებმა, რომელიც გოლი რას ახლება? ანუ ტოლერანტობასთან დაკავშირებთან, რომ რამდენად ესმის საზოგადოებას ტოლერანტობის მნიშვნელობა და რამდენად ტოლერანტობა რამდენად არის განვითარებული ჩვენს ქალაქში. აგრეთვე არის ცოცხალი ჯაჭვი თეთრ ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე და არის დაგეგმილი, სადაც მონაწილეობას აგრეთვე იღებენ სკოლის მოსწავლეები და აღნიშნავდა დიდ მადლობას ვეტყვი მათ, რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა გამოითქვა მათ მხრიდან. ანუ ახალგაზრდების მხრიდან აქტიურობა არის. ანუ რა თქმა უნდა, სკოლების, უფრო მეტად სკოლების მხრიდან არის აქტიობა და მე ძალიან მომწონს ეს, რომ თვითონ ახალგაზრდები ინტერესდებიან აი ამ საკითხით. აგრეთვე გვაქვს აქცია მე ტოლერანტი ვარ შენ, აქ იქნება სხვადასხვა ბანერები, სხვადასხვა ფრაზები გაჟღერებული, რაც ხელს შეუწყობს კიდევ ერთხელ ჩვენს განვითარებას აი ამ ტოლერანტობასთან დაკავშირებით და ტოლერანტური კუთხით. და რაც თავარია, დისკუსია გამართება ტოლერანტობის დღესთან დაკავშირებით, სადაც ეკამ უკვე თქვა, მაკა ჩინეჯიშვილი, ქალბატონი მაკა ჩაუდგება ამ ყველაფერს სათავეში და აგვიკითხავს, ჩაატარებს დისკუსიას და დიდ იმედს გამოთქვა, რომ მთელი დღის განმავლობაში დაგეგმილი აქტივობებში ჩართული იქნებიან არა მარტო ის ადამიანები, რომლებიც სამოქალაქო აქტივიზმის ახალგაზრდულ ქსელში არიან წევრიანებული, არამედ შემოგვემატება ის ხალხი, რომლებიც თვლიან, რომ ტოლერანტები არიან. ანუ ჩაოლაბრივი მოქალაქეები. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა და მოუწოდებთ მათ, რომ შემოგვიერთდნენ. ძალიან კარგი. ნათია, აი სახელმწიფოს როლზე რომ ვისაუბროთ, მე გადაცემის დასაწყისში აღვნიშნე, რომ სახელმწიფოს როლი განსაკუთრებულია ტოლერანტული გარემოს და ტოლერანტული პრინციპების დასანერგად საზოგადოებაში. რაც ამ ბოლო წლებში საქართველოს ხელისუფლების ბის მიერ წინ გადადგმული ნაბიჯი არის. რა როლი აკისრია სახელმწიფო სამხრივ? ესე იგი, მეც დაგეთანხმებით და მეც უკვე ალბათ არაერთხელ გავაჟღერე ის ფაქტორი, რომ სახელმწიფო სამხრივ განსაკუთრებული როლი აქვს, იმიტომ რომ მან მხარი დაუჭიროს იგივე აი პროექტებს, ინიციატივებს, რომელიც ტოლერანტობის განვითარების კინა არის მიმართული და თავისი რეფორმანების მიერ სფეროში, რომელსაც ახორციელებს, თუნდაც საგანმანათლებლო სფეროში, ამას საფუძვლად ედოს მთლიანად ტოლერანტობა და მისი ძირითადი ასპექტები. მე მინდა ვთქვა, რომ ამ მხრივ ჩვენს ქვეყანას აი სულ ცოტა ხნის წინ მე გავეცანი სახალხო დამცველის ბოლოდროინდელ ანგარიშს და იქიდან გამომდინარე თუ ვიმსჯელებ, ჩვენს ქვეყანას საკმაოდ ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯი აქვს, თუმცა სამუშაოც
საკმაოდ ბევრი აქვს. იმიტომ რომ ეს პროცესი არასოდეს არ უნდა გაჩერდეს. აქვე მსმენელებს რომ ვაწოდოთ ინფორმაცია სწორედ სახალხო დამცველის აპარატის მიერ აღინიშნება 2006 წლიდან ტოლერანტობის საერთაშორისო დღე საქართველოში. ინფორმაციის საკითხი. და როგორც ამ ანგარიშთან ირკვევა სწორედ იკლა რელიგიურ მცირესობებზე თავდასხმის შემთხვევებმა მაქსიმალურად მიეცათ შესაძლებლობა სხვადასხვა რელიგიური რელიგიების წარმომადგენლებს თქვათ განეხორციელებინათ თავისი განსაკუთრებული აქტივობები, ან ეს იქნებოდა ტაძრის მშენებლობები თუ შეკრების თავისუფლება, ორგანიზაციების დაფუძნების შესაძლებლობა მიეცათ. გარდა ამისა, მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ნაბიჯია ის, რომ თავად საქართველოს პრეზიდენტი თორცები 2010 წლიდან უკვე ულოცავს მაგალითად კათოლიკურ მრევლს შობის დღესასწაულს, ასევე მისი ვიზიტები იგივე მუსულმანურ ტაძარში და შეხვედრები ამ ადამიანებთან უდიდესი მოვლენა იყო ალბათ ისიც, რომ მიეცათ დიდი მესის ჩატარების შესაძლებლობა რამდენიმე წლის წინ სპორტის სასახლეში. თუმცა ვერ ვიტყვი რა ეთნიკურ მცირესობებთან მიმართებაში მთლად წინ გადადგმული ნაბიჯები გვაქვს, იმიტომ რომ ისინი ნაკლებად არიან ალბათ ნაკლებად ჩანან პოლიტიკურ სამსახურებში და სხვადასხვა მნიშვნელოვან თანამდებობებზე, მაგრამ ამას ალბათ ერთ-ერთი საფუძველი ის, რომ ისინი ამ პოსტებზე ჩვენ არ გვევლინებიან, არის ის, რომ ქართული ენის ბარიერი უფრო ქმნის, მაგრამ სწორედ ის, რომ ეს ბარიერი არ კონდეს და ისინი მაქსიმალურად ჩაერთონ ამ ქართულ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, იქნება თუ პოლიტიკურ ცხოვრებაში, ამიტომ ამ უნდა განხორციელდეს სახელმწიფოს მიერ რაც შეიძლება ინტენსიური პროგრამები მათი ინტეგრაციისათვის და მხარი უნდა იქნეს დაჭერილი ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების ინიციატივებს. რა შეხება საზოგადოების ფენების განწყობას და დამოკიდებულებას, თუნდაც რელიგიური უმცირესობის, ეთნიკური ასევე თან მიმართებაში ამ ხრივ თქვენი პოზიცია როგორია? ხო, ამ ხრივ მე ასე ვფიქრობ, რომ ჩვენ ცოტა ალბათ შეიძლება სხვა რელიგიების წარმომადგენლებიც ასე ფიქრობენ, ვერ ვიტყვი, ყველა თulis იმ რელიგიას დომინანტა. რისგან არის ეს გამოწვეული? ანუ რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ეს ტოლერანტული გარემო მეტნაკლებად ჩამოყალიბდეს? ზოგადად პრობლემა იმაშია. საგანმანათლებლო პროცესსა ამ შემთხვევაში. აი, გეტყვით მაგასაც, ჩემს მოსაზრებას, ზოგადად პრობლემა იმაშია, რომ ჩვენ ნაკლებად გვესმის თვითონ ტოლერანტობის მნიშვნელობა და მე უფრო კიდე ნაკლებად შეგვიძლია ამის პრაქტიკული განხორციელება და ცხოვრებაში გამოტანა. ტოლერანტობა თქვათ გულისხმობს კომპრომისს, მაგრამ არ გულისხმობს უპრინციპობას, ხო? მაგრამ ხშირ შემთხვევაში არასწორად არის ეს ყველაფერი გაგებული და კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ეს არ გულისხმობს არც პასიურ შემწყნარებლობას. იმისთვის რომ პირველ რიგში ვიყოთ ჩვენი ქმედებები იყოს ტოლერანტული, მანამდე საჭიროა რომ გავერკვეთ კარგად ტოლერანტობის არსში. მე ვიცი რა გივა ფილმის გადაღების დროს ალბათ თვითონაც კარგად იტყვიან ჩვენი სტუმრები, ხშირი იყო შემთხვევა, როდესაც თქვა უფროსი თაობების წარმომადგენლები ნაკლებად ფლობენ ინფორმაციას, ან ნაკლებად იციან ზოგადად რას ნიშნავს ტოლერანტობა, თვითონ ტერმინის განსაზღვრებაც და ეს ჩემი სფერო მაინც განათლება არის თავიდან ბოლომდე და მე ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად უნდა დაიწყოს პატარა ასაკიდან და სკოლიდან უნდა დაიწყოს და აუცილებლად სწორად უნდა მიეწოდოს მოზარდს და სწორად უნდა მოხდეს ამ ყველაფრის გაგებაც და განხორციელება. თათია ეგა, რამდენად ტოლერანტულები არიან დღეს ახალგაზრდები? დღევანდელ ჩვენი აქციიდან გამომდინარე თუ კი ვიმსჯელებთ, მასშტაბური ხასიათი აქვს მოკლედ ჩვენი ახალგაზრული ცენტრის მიერ განხორციელებულ აქციას.
ახალგაზრდებში უფრო არის ეს ტოლერანტული სულის კვეთება, ვიდრე დაუშვათ უფრო მაღალი ასაკის წარმომადგენლებს შორის. Ну, კარგად აქვს გათვითცნობიერებული ახალგაზრდული ჯგუფებს. ყოველ შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ განხორციელებული საქმიანობები უფრო მეტად უწყობს ხელს ტოლერანტული პრინციპების ჩამოყალიბებას, განვითარებას, რაც დაეხმარება ალბათ განათლების სისტემას იმაში, რომ დამკვიდრდეს და ის რაღაც სტიგმები მოიშალოს, რაც ხელს უწყობს არატოლერანტულ გარემოს. ფათია, ანუ ეკას დავეთანხმები. კი, მათ დამოკიდებულებას გამსახურებით. ზუსტად მაგის გქონდა და აი ჩვენ ვიდეო როგორის გადაღების დროს დაწავაწყდით რამოდენიმე პრობლემას. ერთი იყო ის, რომ თვითონ ვერ გაიგო სიტყვის შინაარსი არიცოდა ძალიან ბევრმა და შემიძლია პროცენტულადაც თქვა, 80%-მა არიცოდა სიტყვის შინაარსი. განმარტების შედეგად უკვე თავსი კავებდნენ ერთი ფრაზის თქმაზე, რომ მე ტოლერანტი ვარ. უბრალოდ ეს ეწინააღმდეგებოდა მათ პრინციპებს, რაც ჩემი აზრით არ ვიცი, ნუ რამდენად მისაღებია დღევანდელი ჩვენი თაობისთვის, მაგრამ გაცილებით მე არ მომეწონა უფრო სწორად და საკუთარი აზრი დააფიქსირე იქ გადაღების დროს, რომ აი უცხოელებმაც კი ჩვენ უნივერსიტეტში არიან სტუდენტები, რომლებიც უცხოეთიდან არიან ჩამოსულები და სწავლობენ. მე მინდოდა ისინი ჩართულიყვნენ აი ამ ვიდეო როგორის გადაღების პროცესში და თვითონ ამბობდნენ უარს, ძალიან ძალიან დიდი ხვეწნა გვჭირდებოდა იმაზე, რომ თავიანთი აზრი დააფიქსირებთ აი ამ თემასთან დაკავშირებით. და რამოდენიმე დააფიქსირა და თქვა ისიც, რომ ვერ გრძნობ, ზოგმა თქვა გრძნობ, მაგრამ უმეტესობა იყო, რომ მე ვერ გრძნობ რამდენად, ნუ, ტოლერანტობის განვითარებას ჩვენ საქართველოს, ნუ, ქუთაისში. იმის გამო, რომ არ ექცევიან მათ როგორც თანასწორი. და მე ვფიქრობ, რომ აი ამ დონის ამაღლება უნდა ხდებოდეს ქალბატონათიას დავეთანხმები და ვიტყვი, რომ განათლების დონეზე პირველ რიგში განათლება მიცემს ადამიანს იმის საშუალებას, რომ გაიაზროს რა არის ტოლერანტობა, როგორ უნდა ცეს სხვას პატივი. სხვადასხვა მხრიდან, რა თქმა უნდა. მეც თუ შეიძლება დავამატებ ერთ რამეს. ესე იგი, ხშირ შემთხვევაში შეიძლება იგივე მოზარდს ესმოდეს, თქვა, ტოლერანტობის არსი, იცოდეს ამ სიტყვის დეფინიცია, ესმოდეს მისი მნიშვნელობა, მაგრამ თავარი უკვე მე ხდება, როგორ პრაქტიკულ ნაბიჯებს დგამს ის. მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელ თაობაში მე აქტიური შეხება მაქვს მოზარდებთან, არის ასეთი ფაქტორები, როდესაც, თქვა, როდესაც პირადად მეს ეხება რაიმე, აქ უკვე ისინი იმდენად უკომპრომისოები და იმდენად არატოლერანტულები ხდებიან, რომ უკვე გაგიკვირდება კიდეც და ძალიან ბევრ კითხვას დასომნე და მართლა ესმის, რას ნიშნავს ტოლერანტობა. ანუ მთავარი არის, რომ არამარტო ვასწავლოთ, არამედ დავეხმაროთ ამ მოზარდებს და ბავშვებს, აი მის პრაქტიკული გადაწყვეტილებით, პრაქტიკულად რომ იყონ ტოლერანტები. თუმცა ამასაც ძალიან ბევრი ფაქტორი უწყობს და უშლის ხელს ის, რომ თქვა, ხშირ შემთხვევაში ისინი ისეთ გარემოში იზრდებიან, რომ საკუთარ თავზე ზრუნვა ხშირად მათ უწევთ, გულისხმობთ იმას, რომ ისინი ნაკლებად იზრდებიან მშობლებთან ერთად და საზღვარგარეთ არიან, აქ მე ფაქტორი უფრო წინ მოდის, რაღაც თვითგადარჩენის მომენტები უჩნდებათ, მაგრამ თუ სკოლა, საგანმანათლებლო სისტემა, სახელმწიფო, იგივე არასამთავრობო ორგანიზაციები, ასეთი საინტერესო პროექტების წორ მიდგომებს განახორციელებენ და რაც შეიძლება მასშტაბურად ჩართავენ თავის პროგრამებში ახალგაზრდებს, მე ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად ტოლერანტები გავხდებით ჩვენ. საზოგადოების რომელ ნაწილს აგლია დღეს საქართველოსში თანადგომა საზოგადოების მხრიდან ტოლერანტული დამოკიდებულება? როგორ ფიქრობთ? ალბათ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებს უფრო მეტად აკლიათ და რელიგიური ფიქრობთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ადამიანებს და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი ნაბიჯი გადაიდგა ამ მიმართულებით, ჯერ მაინც გვიჭირს ვიყოთ ტოლერანტები და უბრალოდ ვაღიაროთ ამ ადამიანთა უფლებები და თანაგრძნობით განვეწყოთ მათ მიმართ და ჩვენც მონაწილეობა მივიღოთ მათი მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის. არ შეიძლება ვიფიქროთ ისე, რომ რადგან ეს პრობლემა მე არ მეხება ან ჩემს ვინმე ახლობელს, ამიტომ ეს პრობლემა საერთოდ არ არსებობს.
და ალბათ ეს პრობლემა კიდევ ეხება სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლებს, რომელიც ნამდვილად კინავლად დაგეთანხმები ეკას და ნუ მე პირადად გამოცადე აი ეთნიკური უმცირესობის აი ეს პრობლემა, რომელიც ეხება ეთნიკურ უმცირესობას. მე თანაც ნუ ვიყავი რამოდენიმე თვის წინ ისეთ ადგილზე, სადაც მე ვიგრძენი თავი რაღაც მხრივ შეეზღუდოდა იმის გამო, რომ მე არ ვაღიარებდი მათ სარწმუნოებას და არ ვაღიარებდი არაუბლოდ მე არ ვიყავი მათი სარწმუნოების წარმომადგენელი და მე რაღაც კუთხით ვიგრძენი შეზღუდვა, რაც მე ძალიან არ მომეწონა, დავაფიქსირე ჩემი აზრი და რამაც კიდევ უფრო მეტად გამოიწვია აი სიმწვავე ამ საკითხის და მე ჩემ თავზე გამოსადე ესე რომ ვთქვა. და ამის შემდეგ ქოთრულება თუ მოხდა თქვენში? ანუ ამის შემდეგ ნუ ჩემში მე ტოლერანტი ადამიანი ვარ, ხმამაღლა შემილია ეს თქვა და მე როგორც ცემ პატივს მე ანალოგურად მოვითხოვნა სხვა მცეს ჩემ რელიგიას პატივი, მაგრამ რაღაც დოზით იყო, მაგრამ მე როგორც მინდოდა იმ დოზით არც ის მაინც პატივი და რაც ძალიან გამაღიზენებელი იყო ჩემთვის და მე დავაფიქსირე კიდეც ეს. ტოლერანტობა ესა თავისუფლება მრავალფეროვნებაში და მე როგორც საზოგადოების ერთ-ერთი წევრი არასოდა შევეგუები ანტიჰუმანურ გამოვლინებებს, როგორიცა ფაშიზმი, რასიზმი, ქსენოფობია, ჰომოფობია. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის და საინტერესო საუბრისათვის. წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობებში. ახლა ეთერში რეკლამის დროა, არ გადართოთ, ჩვენ მალე დაუბრუნდებით ტალღაზე FM 7.9. სლოტ კლუბების ქსელი ლას-ვეგასი ჯერ არ ნახულ გათამაშებებს იწყებს. ყოველ პარასკევს 2000 ლარი და გრანდიოზული სუპერპრიზი ავტომობილი Hyundai Sonata. დიახ, არ მოგესმართ, Hyundai Sonata. ლას-ვეგასი, შეიგრძენი თამაშის უპირატესობა. ჩვენთან ყველა გამარჯვებულია. Elite Electronics-ში შეიძინეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი ტექნიკა საუკეთესო ფასად და ისარგებლეთ 6-თვიანი 0% ტიანი განვადებით. სასწრაფოდ მოდი თამარ მეფის 57 ნომერში. კარგი. კაფე ჯაზარტე. გემოვნებიანი მუსიკა და ზეითუნის ზეთზე დამზადებული კერძები. სოფლიო სამზარეულოდა. ლაუნჯ კაფე და ბარ რესტორანი ერთ კაფეში. ითამაშე ბილიარდი, სანამ სასურველ კერძს მოგართმევენ. რა უნდა გეთქვა? დამავიწყდა. ჯაზარტე. თამარ მეფის 57-ში. კაფე ჯაზარტე. დაივიწყე ყოველდღიურობა. დღის ეთერის სპონსორია სავაჭრო ცენტრი ოთხიანი. გსურთ შეიძინოთ სამშენებლო და მოსაპირკეთებელი მასალები ან კომფორტულად მოაწყოთ თქვენი ბინის ინტერიერი. გთავაზობთ Carbolux, სამშენებლო და დეკორატიულ აგურსა და ბლოკს, სადარბაზოსა და შიდა კარებს, შეკიდულ ჭერს, პარკეტს, შპალერს. ოთხიანში ინტერიერისთვის შეიძენთ მისაღების, საძინებლის, სამზარეულოსა და აბაზანის ავეჯს, საოფისე სავარძლებსა და მაგიდებს, სანათ მოწყობილობებს. სავაჭრო ცენტრი ოთხიანი, ქუთაისი, გუგუნავას ქუჩა ნომერი 13. სლოტ კლუბების ქსელი ლას-ვეგასი ჯერ არ ნახულ გათამაშებებს იწყებს. ყოველ პარასკევს 2000 ლარი და გრანდიოზული სუპერპრიზი ავტომობილი Hyundai Sonata. დიახ, არ მოგესმართ, Hyundai Sonata. ლას-ვეგასი, შეიგრძენი თამაშის უპირატესობა. ჩვენთან ყველა გამარჯვებულია. Elite Electronics-ში შეიძინეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი ტექნიკა საუკეთესო ფასად და ისარგებლეთ 6-თვიანი 0% ტიანი განვადებით. შენი ყური ჩვენს ხელშია. უსმენ, ესე იგი ცხოვრობ. ძველი ქალაქი FM 107.9. გრიფით საჯარო, ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. დაუბრუნდით ღია ეთერს, ეთერშია გადაცემა გრიფით საჯარო, მე მის წამყვანილი კონა ცოლაძე ვარ. გადაცემის მეორე ბლოკში ვისაუბრებთ გერმანული კინოკვირეულის შესახებ. 12 ნოემბერს ქუთაისის აკაკიწერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში გერმანული კინოს კვირეული გაიხსნა. უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ორგანიზებით მოწყობილ კინოჩვენებაზე სხვადასხვა ეპოქის 5 გერმანული ფილმი იქნება წარმოდგენილი. ამ თემასთან დაკავშირებით სტუდიაში სასაუბროდ მოვიწვიეთ ძალიან საინტერესო რესპონდენტი, კინომცოდნე თამთა თურმანიძე. მოგესალმებით თამთა, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით ჩვენი კინოკვირეულით. რადიო ძველი ქალაქი ყოველთვის კულტურული ცხოვრება. რა თქმა უნდა, ყოველთვის პულს უჯერას ხელი. როგორია კვირეულის პროგრამა, რომ გვესაუბროთ და ვის ინიცია
ინიციატივა ხორციელდება. საერთოდ ძალიან ძნელი არის 5 დღეში მოგზაობა მთელი გერმანული კინოს ისტორიის და ძნელი იყო ფილმების შერჩევა ამხრივ. აი რაღაც ხო იცი რომ უნდა რაღაცას გადაახტე, რაღაცა გამოტოვა, რაღაც აუცილებელი არ უნდა გაეთვალისწინო და მე ხომ ხოლმე CV-ს პრინციპით დავაწყე თქო, იმიტომ რომ CV ხო ნიშნავს curriculum vitae, ანუ ლათინურად ცხოვრების განარბენი და ეს არის პრაქტიკულად გადარბენა გერმანული კინოს ისტორიაზე. იმიტომ რომ ისევ CV-ს პრინციპით დაწყობილი არის კლებადობის მიხედვით, ჯერ იყო გავხსენით კვირეული 2003 წელს გადაღებული ფილმით Goodbye Lenin, და ერთგვარად სიმბოლური იყო ეს ფილმი, იმიტომ რომ სწორედ 9 ნოემბერს აღინიშნა ბერლინის კედლის დაცემის მორიგი წლისთავი. და ეს Goodbye Lenin სწორედ ამ თემას ეძღვნება, როგორც ქვეყნის დაშლის ტკივილის თემას, ასევე ქვეყნის შეერთების ტკივილის თემას. მე როკე შემდგომში კლების მიხედვით მოვდივართ და დღეს უკვე ჩვენ ხურავთ კინოკვირეულს 1920 წელს გადაღებული ფილმით დოქტორ კალიგარის კაბინეტი. და ეს ფილმი საინტერესოა იმ ხრივ, რომ ექსპრესიონისტული მიმართულების ერთ-ერთი პირველი ნიმუში არის გერმანულ კინოში და ექსპრესიონიზმმა თავის დროზე ძალიან დიდი კვალი დაამჩნია ქართულ თეატრსა და კინოს. თქვათ იგივე 1927 წელს, როდესაც კოტე მარჯანიშვილი თავის დასთან ერთად ჩამოვიდა ქუთაისში და აქ დაარსა ქუთაის ბათუმის თეატრი, ერთ-ერთი პირველი პიესა, რომელიც მათ აქ დაადგეს, იყო ექსპრესიონისტული პიესა ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ. და აგრეთვე ითვლება, რომ ექსპრესიონიზმი მა გავლენა მოახდინა კოტე მიქაბერიძეს გენიალურ ფილმზე ჩემი ბებია. გერმანული კინო არც თუ ისეთი პოპულარული არ არის. ნამდვილად სწორია. რატომ გადაწყვეტეთ, რომ მაინც გერმანული კინოს კვირეული? ესე იგი, ჩვენი ორგანიზატორი და მხარდაჭერი არის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტი. გაბატონი ირმა ყიფიანის ინიციატივით მოხდა ჩვენი დეკანის. თან დიდი ხანი უკვე მოსირებს აზრი, რომ უნივერსიტეტში შექმნათ კინოკლუბი, არის მოთხოვნა სტუდენტების მხრიდანაც და ერთგვარი საჯილდაო ქვაც იყო ეს, თქვათ, რამდენად იქნებოდა დაინტერესება. თან გერმანული კინო, ფრანგული კინო უფრო ცნობადი არის, იტალიური კინო და ძალიან სპეციფიური არის. სპეციფიური არის იმ ხრივ, რომ ნაკლებად აი სპეციალისტების ვიწრო წრის გარდა ალბათ ისეთი სახელები როგორც არის ფასბინდერი, როგორც არის ვერნე ჰერცოგი, თითქმის არავის არ არის ცნობილი. მარლენ დიტრიხი კიდე ალბათ შეიძლება უფრო შედარებით ცნობადი სახელი იყოს და სხვა შეს გუშინ კონდა სწორედ რა თქმა უნდა ძველი თავების წარმომადგენლებსაც და სწორედ გუშინ კონდა ჩვენ მარლენ დიტრიხის მონაწილეობით ცისფერი ანგელოზი, მისი ერთ-ერთი პირველი კინოროლი. და თან ფიქრობთ, რომ ესეთი თემატური კინოკვირეულები გავაგზავნოთ, იყოს იტალიური ცალკე, იყოს ესპანური, ფრანგული და დაემთხვა რომ აღმოჩნდა გერმანული პირველი. და ქართულ ენაზეა დუბლირებული ფილმები? ზოგი არის ქართულ ენაზე დუბლირებული, დღევანდელი გითხრათ რომ უნჯი არის, იყო ნაწილი სუბტიტრებით და ერთი ქონდა რუსულად, მაგრამ მიუხედავად რომ მე მეშინოდა რომ ვერ გაიგებდა აუდიტორია, საბედნიეროდ ეს კომუნიკაციის პრობლემა არ შექმნილა. და თავად მაყურებლის მოთხოვნილება თუ იყო, რომ და დასრების აქტივობა როგორია? დასრების აქტივობა საკმაოდ მაღალია, იმიტომ რომ წვანე დარბაზი იტევს 120 ადამიანს. თითქმის ყოველთვის სავსე არის, უბრალოდ სავსე ყოველთვის არის და ხშირად არის რომ გჭირდება დამატებითი სკამების ჩადგმაც და რაც ყველაზე მეტად ჩემთვის იყო სასიამოვნო აღმოჩენა, იმდენი კინომანი ყოფილა ჩვენთან უნივერსიტეტში, იმდენი კინოთი დაინტერესებული სტუდენტი ყოფილა, რომ ნამდვილად როგორც ვქო შიმშილი არ თვსებობს ერთგვარი, რომელიც დაკმაყოფილება ალბათ აუცილებელი არის და უნივერსიტეტის ერთ-ერთი ფუნქცია სწორედ აი ეს ზოგადი განათლების მხრივ, რაღაც კულტურული თუ ესთეტიური გემოვნების ჩამოყალიბების მხრივ ინფორმაციის მიწოდებას წარმოადგენს. აი ჩემთვის შოკი იყო, როდესაც გუშინ ერთ-ერთმა ჩვენმა მაყურებელმა მითხრა, რომ მას ბასტერ კიტონი იმიტომ მოწონს, ბასტერ კიტონი უფრო მოწონს ვიდრე ჩარლი ჩაპლინი, იმიტომ რომ ბასტერ კიტონი ფილმებში ხვებსაც აზრებდა წარმოჩენის საშუალებას, ხოლო ჩარლი ჩაპლინი იღებდა ფილმებს, სადაც მხოლოდ ის თვითონ ჩანდა თავარ როლში და ის რომ მან საერთოდ იცოდა ბასტერ კიტონის სახელი, რაც ძალიან ბევრი ალბათ მართლა კინემოყვარულსაც კი შეიძლება არ იყოს ცნობადი სახე, ჩემთვის იყო აღმოჩენა და ძალიან სასიამოვნო მოულოდნელობა. ძალიან საინტერესო ფილმები გაქვთ ჩარჩოული, განსაკუთრებით ჩემთვის პირადად Goodbye Lenin არის ერთ-ერთი მე მგონი გერმანული კინოში გამორჩეული ფილმი. განხილვა ან დისკუსია თუ მიმდინარეობს ფილმის დასრულების შემდეგ და ფასილიტაციას, მოდერაციას ვინ აკეთებს ამ შემთხვევაში? ალბათ თქვენ როგორც ერთ-ერთი კინომცოდნე ქუთაში. არა, კინოსოდნები ქუთაისში არიან კიდე და კიდე უფრო მეტი კინომოყვარულებიც არიან საბედნიეროდ, იმიტომ რომ სხვანაირად კინოსოდნეს არსებობა სამქალაქში აზრი არ ექნებოდა.
ყოველთვის შესავალს მე ვაკეთებ ხოლმე და ნუ ფასილიტაციაც მე საინტერესო არის და აი გუშინდელი ფილმის შემდეგ მაგალითად არაფერი აღარ იყო ხოლმე სასაუბრო. ასეთი შემთხვევაში ყველაფერი დამოკიდებული არის ფილმზე. არაჩვეულებრივი იყო Goodbye Lenin-ზე რეაქცია. Эмитом რომ ძალიან თბილი არის ეს ფილმი როგორც შენც აღნიშნე თან ოჯახური ურთიერთობების დედაშვილ შორის არსებული ურთიერთობების პრიზმაში გადმოცემულია მთელი ქვეყნის ისტორია მთელი ქვეყნის ტკივილი და ტრაგედია წარსულიდან განშორების ტრაგედია ერთმა ძალიან ჭკვიანმა ადამიანმა თქვა რომ რეჟიმის მსხვერპლი არის არა ის ვინც თქვა ებრძოდა ამ რეჟიმს არამედ ის ვინც მისი ერთგული იყო ვინც მის ხილს დაყვა ვინც ვერ მიხვდა თქვა რომ ეს იგივე მესამე რაიხის შემთხვევაში გერმანიას დღეს და დიდი ხნის განმავლობაში ტანჯავდა დანაშაულის გზნობა მთელი დანარჩენი სამყაროს წინაშე. მე მგონი დღემდე ტანჯავთ. დღემდე ტანჯავთ მართალია ისინი ძალიან თავშეკავებული და ჭკვიანი ხალხი არიან და ცდილობენ რომ ეს ძალიან არ შეიმჩნიონ, მაგრამ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იყო ასეთი ცნობილი ფილოსოფოსი თეოდორა ადორნო რომელიც მათ დაუსვა მთელ ერ შეკითხვა რომ შეიძლება კი ხელოვნების არსებობა ოსვენციმისა და ტრებლინკას შემდეგ. იმიტომ რომ ძალიან ძნელი არის, როდესაც სხვა შორის ეს გერმანულ კულტურაზე ძალიან ცუდად აისახა, იმიტომ რომ ის ხალხი, ვინც მოღვაწეობდა მესამე რაიხის პერიოდში და მიღებული იყო იმ დროს, ერთ-ერთი მაგალითი არსებობს ძალიან კარგი ლენი რიფენშტალი, დოკუმენტალისტი ქალი, რეჟისორი, რომლის ფილმებისაგან დღეს თუ ჩვენ იდეოლოგიის გარეშე უყურებთ, იმდენად დახვეწილად და იმდენად ძლიერი იდეოლოგია კი არა, როგორ თქვა, მხატვრული ზემოქმედების უნარის მომხდენია ეს ფილმები, რომ გაუცდები კიდევაც თუ შეიძლებოდა იმ დროს ასეთი სახის ფილმების გადაღებას, უბრალოდ მათი ნაკლი, ასე რომ თქვა, ის არის, რომ ისინი განადიდებდნენ ჰიტლერს და მის ხელისუფლებას. და თქვა, იგივე ლენი რიფენშტალს მეორე მსოფლიო ომში საერთოდ აუკრძალეს ფილმების გადაღება. და შემდგომში უკვე აი მესამე ფილმი რა ჩვენ ვაჩვენოთ ეს არის ვერნე ჰერცოგის ყველა თავისის და ღმერთი ყველა წინააღმდეგ. ხომ ახალი თაობა როდესაც მოვიდა გერმანულ კინოში ახალგაზრდა გერმანული კინოს მიმდინარეობა ჩამოყალიბდა მათ ერთგვარად სიმბოლური მამის მკვლელობის აქცია ჩაატარეს ანუ მოკლეს ის ძველი გერმანული კინო და ობერჰაუზენის მანიფესტით არის ცნობილი ეს ფაქტი რომ განაცხადეს რომ უნდა შეექმნათ ახალი კინო, რომელიც პასუხს გაცემდა სწორედ იმ კითხვაზე, შეიძლებოდა თუ არა ხელოვნების არსებობა ამ ერში, მას შემდეგ რაც მოხდა მეორე მსოფლიო ომი და მასთან დაკავშირებული ყველა პერიპეტიები. და აი ამის გამო მეც ვეთქვი, რომ იმიტომ არის კარგი კინოს ისტორია, რომ მასთან ერთად შენ სწავლობ იმ ქვეყნის ჩვეულებრივ ისტორიასაც, კულტურასაც, ტრადიციებს, რელიგიურ მიდრეკილებებს თუ ასე შემდეგ და ამ ხრივ მე მგონი რაღაც რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხო გავაღვივეთ ეს ინტერესი. ძალიან კარგი არის, განსაკუთრებით ახალგაზრდებში ყოველთვის მუსირებს ის აზრი, რომ ქუთაისში კინო არ არის და პრობლემატური საკითხია ძალიან. ნამდვილად ასეა და სხვათა შორის მე იცით რომ კიდევ მუშაობ მე არის კულტურის სამსახურში და ჩვენი სამსახური ცდილობს რომ უკვე მეორე წელია ვატარებთ რეგულარულად სხვადასხვა თემატურ კინოკვირეულებს, რომ ეს ვაკუუმი ერთგვარად შეივსოს. და შეივსოს სწორედ იმ ხარისხიანი კინოფილმების მიწოდებით, რაც ქმნიან კინოს ფასეულობებს და ღირებულებებს. აი, კინომოყვარულთა კლუბი თუ არის ჩამოყალიბებული ჩვენს ქალაქში, ან ხომ არის გეგმება, რომ ასეთი კლუბი ჩამოყალიბდეს, მეტო ძალიან ბევრი კინომოყვარული არის. მართალი ხარ, დიდი ხანია გვინდა ჩვენ ამ კლუბის ჩამოყალიბება. ალბათ ერთგვარად ეს კარგად დაჯდომის, მოფიქრების და საქმეზე ხელის მოკიდების პრობლემა არის, უფრო სწორად უნდა დაჯდე, მოინდომო და გააკეთე, იმიტომ რომ მოთხოვნა არის, ფაქტია რომ არის მოთხოვნა. გარდა ამისა, თქვათ, დღეს რატომღაც არ არის ისე იოლი მისვლა ამ ინფორმაციასთან. თუ ბავშვმა ახლა უკაცრავად ეს ლექტორისთვისება, როგორც ჩანს, ბავშვებს რომ ეცახი სტუდენტებს, მაგრამ თუ მანს არ იცის რომ არსებულა, თქვათ, იგივე ჩარლი ჩაპლინი თუ ბასტერ კიდონი, იგივე ფედერიკო ფელინი, იგივე მიქელანჯელო ანტონიონი თუ თანამედროვეებში ლარს ფონ ტრიერი თუ კიმ კიდუკი, ის ხო ვერ ნახავს მათ შესახებ ინფორმაციას, ანუ რაღაცნაირად ეს უნდა იყოს შემეცნებით გასართობი ფორმით მიწოდებული, საინტერესო ფორმით მიწოდებული და როგორც აღნიშნე კინომოყვარულთა კლუბი ალბათ ყველაზე რეალური შანსი არის ამისათვის, იმიტომ რომ მარტო კვირეულებით, რაც უნდა რეგულარულობით ვატაროთ ჩვენ ეს კვირეულები, მაინც ვერ ამოავსებ თქვათ, თუნდაც იმ
ზოგადი განათლების ვაკუუმს, რაც არის ამბოლო დროს სამწუხაროდ. და ამ კინოკვირეულის ფარგლებში დასრება თავისუფალი არის, თუ მხოლოდ ახალგაზრდულ სეგმენტზე არის და უნივერსიტეტის სტუდენტებს. არა, არა, დასრება თავისუფალი არის. უბრალოდ ისე ხდება, რომ რადგანაც უნივერსიტეტში ტარდება და იქ არის ძირითადად აფიშები გაკრული, მაინც სტუდენტები ესწრებიან უმეტეს შემთხვევაში, თუმცა ძალიან ბევრი არის, ვინც ვთქვათ, ქალაქიდან გაიგო ეს ინფორმაცია და მოვიდა და ესწრება აქტიურად კინოკვირეულს. აი როგორც კინომცოდნეს რა განსაზღვრავს დღეს ფილმის პოპულარობას თქვენი აზრით? არა, ბევრი ფაქტორი განსაზღვრავს. თან გააჩნია რა ზე გვაქვს საუბარი, როგორი სახის კინოზე გვაქვს საუბარი. აი შეიძლება რომ სტუდენტები მეკითხებიან თქვათ, რა ჟანრისაა ეს ფილმი? და ყოველთვის ვნებრო, როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი ნამდვილ კინო ხელოვნებაზე და არა კინოზე, როგორც მასობრივი გართობის საშუალებაზე და მასობრივი კულტურის საშუალებაზე, მაშინ ჟანრის სიტყვის გამოყენება უხერხულიც კი არის, იმიტომ რომ შეუძლებელი ახლა ფელინი, ანტონიონი თუ კუროსავა მოაქციო ჟანრის ფარგლებში. გაძლევთ, უფრო ფართო არის ეს ყველაფერი. მაგრამ თუ ახლა ჩვენ ვისაუბრებთ კინოზე, როგორც თქვათ, აი სწორედ მასობრივ მაყურებელზე გათვლილ რაღაც კარგ პროდუქტზე და თუნდაც ჰოლივუდურ წარმოებაზე, მივხვდით იმის რომ ამერიკულმა კინომ ძალიან დიდი ნიმუშები შექმნა და ძალიან ბევრი სხვა შეს ევროპულ კინო მიმდინარეობას მისცა ვიძგი განვითარებისა, რაც არ უცნაურად ჟღერდეს თუნდაც ფრანგულ ახალ ტალღას, რომელმაც მე 50-იან წლების ბოლოს გადატრიალება მოახდინა კინემატოგრაფში და მისგან დღემდე ძალიან ბევრი ეროვნული კინემატოგრაფი საზრდოობს. ხო, როგორ ხდება ფილმის წარმატების დაანგარიშება? თავი როლის შემსრულებლები. რამდენად პოპულარული არის ეს მსახიობი, რამდენად დადებითი იმიჯი აქვს. ჰოლივუდს კიდე ერთი ძალიან თუნისება აქვს. ის ადამიანს ის ქმნის ვარსკვლავს. ეხლა კიდე შედარებით მსახიობები უფრო გათავისუფდნენ, მაგრამ აი პირველ წლებში 20-იან 30-იან წლებში მსახიობი იყო შექმნილი ერთგვარად სახე, რომელიც დებდა კონტრაქტს კინოსტუდიასთან და უნდოდა მას თუ არ უნდოდა კინოსტუდიის მიერ შექმნილი სახის უნდა ეთამაშა ყველა როლი. მაგალითად ანუ იმიჯის ძალა, ეს პრინციპში მსახიობის ნიჭზეც არის დამოკიდებული, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ძალიან უჭირს ხოლმე მსახიობს, თუ ეს არ არის ალ პაჩინო და მერილ სტრიპი, ერთხელ თავს მოხვეული იმიჯისაგან გაითავისუფლოს თავი. იგივე ჯულია რობერტსის მაგალითი რო ავიღოთ. ის პოპულარული გახდა რომანტიკული კომედიებით. და სწორედ რომანტიკული კომედიების შესრულებული ჯულია რობერტსის როლებს მოქონდა შესაბამისი შემოსავალი სტუდიისათვის. როგორც კი ჯულიამ სადა რომ შეეცვალა თავისი ამპლუა და ხო, სერიოზული როლების თამაში დაეწყო, სასწრაფოდ დაეცა მის რეიტინგი. და ჩატარეს შეულებრივი სოციოლოგიური გამოკვლევა, თუ რატომ დაეცა ამ ფილმების შემოსავალი და აღმოჩნდა რომ მაყურებელს აკლდა მისი ღიმილი. აი ეს ძალიან დიდი ღიმილი 32 კვირით არის გამოჩენილი. იგივე წარუმატებლობა შეხვდა თქვათ ხა სილვესტერ სტალონე ყველასათვის არის სწორედ ბოევიკების სახე, ხო? იმიჯი ამპლუა მისი არის ბოევიკები და როდესაც მას სადა ასევე სერიოზული როლის თამაში ეს ფილმები არ გაიყიდა. ანუ ერთადი განსაზღვრელი არის მთავარი როლის შემსრულებელი. მეორე განსაზღვრელი არის თემატიკა. ყოველთვის ერთი მითი ყოველთვის იყიდება ჰოლივუდში და არა მარტო ჰოლივუდში, ეს არის კონკიას მითი. ვიღაცა ღარების აწყალი, დაჩაგრული უცფად მონძებნის საკუთარ თავში ძალებს დაუპირისპირდება მთელ სამყაროს. ერთი ბოროტი ხუმრობა ქონდა რუს ერთ-ერთ კინომცოდნეს, რომ ამერიკელები არიან ბავშვები ვითო. უბრალოდ როგორ იცი? ხოშედარებით ახალგაზრდა არის ქვეყანა, ანუ ანტიკური ხანა მათ არ გამოუვლიათო, როდესაც იქნებოდა გმირები, თქვათ ჰერაკლე და ასე შემდეგ და ამიტომაც ეს მათი კინოვარსკვლავები ქმნიან სწორედ აი ასეთ სახის გმირებსო. თემატიკა, თქვათ იგივე ბინდის წარმატება. და ეს მეორე უკვე წამოსული ვამპირული საგების და ათტომეულობის და ასე შემდეგ წარმატებები. რამ გამოიწვია? და იგივე ბინძზე მე მაქვს საკუთარი თეორია, რომ ეს არის ერთგვარად რომეო და ჯულიეტა გადმოტანილი ოღონდ სხვა ვითარებაში, ანუ შეუძლებელი სიყვარულის თემა. თემატიკა, მსახიობები და ალბათ ბაზრის მოცხოვნის კარგი შესწავლა. თამთა მიუხედავად იმისა, რომ გერმანული კინო კერეული შესახებ საუბრობ, არაფრით არ შემიძლია არ გეთქოთ ქართულ კინოსთან დაკავშირებით, დაიწყო თუ არა, თუ შეინიშნება თუ არა ქართული კინოს აღორძინების ტენდენცია, რა ვითარება დღესდღეობით? აი, ძალიან ძიმე თემა შევეხეთ, იმიტომ რომ ჩვენ იმდენი ხანი არ გქონდა კინო. ძალიან დიდი პერიოდი გამოგვივიდა წყვეტა. თან მანამდე ძალიან განებიურებული ვიყავით წარმატებით, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი საავტორო კინემატოგრაფი ქონდა. ყოველთვის განსხვავებული იყო ქართული კინო.
და თქვათ იგივე 20-იანი წლები თუ 60-იანი წლები, როდესაც შეიქმნა ესეთ შედევრები, როგორიც იყო 20-იანებში თქვათ მიხელ კალაწოზიშვილის ჯიმ შოანთე, თუ ჩემს მიერ ნახსენები ჩემი ბებია, თუ ელისო და დაკარგული სამოთხე არ არის შედევრი. გასულ წელს მე მგონი ამ ფილმების ჩვენება მოაწყდა. კი, კი, ჩვენ მოვაწყეთ გასულ წელს ამ ფილმების ჩვენება. მე როკე 60-იანელებში როდესაც წამოვიდა ოთარიო სელიანის კინემატოგრაფი, მიხელ კობახიძის კინემატოგრაფი და სხვათა შორის ინფრანგული ახალი ტალღის და ფრანგული კინოს გავლენა ალბათ მაინც აქვს ერთგვარად ქართულ კინოს და თან თავისი ენა ქონდა ქართულ კინოს, ალეგორიული, მეტაფორული, იგავური ენა და არაჩვეულებრივი იუმორი. თან ოღონდაც ისტორიამ განაპირობა, ეს ისტორიულმა ვითარებამ განაპირობა, იმიტომ რომ როდესაც არსებობდა საბჭოთა კავშირი, შეუძლებელი იყო სათქმელის პირდაპირ თქმა. ამიტომაც წარმოიშვა ეს ალეგორიული ენა. თქვათ იგივე როგორც ესპანურენოვან კულტურაში არსებობს რაღაცა სატირით გადმოცემა ტკივილის, ნუ დონ კიხოტის მაგალითსაც თუ მომიყვან, ქართულ სინამდვილეში მე-20 საუკუნეში, როდესაც შეუძლებელი იყო პირდაპირ კრიტიკა საბჭოთა კავშირის, ამიტომ წამოვიდა ეს იგავური ენები, თქვათ, რაც ძალიან მარტივად თან იუმორით რო არის ეს ყველაფერი წარმოჩენილი, გერევე არაჩვეულებრივი გამოფენა. ახლა მე ამნებს ლაპარაკობ ქართული კინოს წარსულზე და ვატყობ, რომ ძალიან გამეჭირდება ქართული კინოს სინამდვილეზე საუბარი. იგივე არაჩვეულებრივი გამოფენა ხო პრაქტიკულად ეს ტრაგედია ადამიანის, რომელიც ვერ შედგა. მაგრამ ეს იმდენად სახასიათო ფრაზებით, იუმორით, კოლორიტით არის, რომ ეს ტრაგედია სადღაც კაცს მიღმართება და ფილმის ნახვის შემდეგ გაშელება გააცნობიერო, რომ აგოლირესავი უბედური ადამიანი იყო ფილა. და იმიტომ გავაკეთე ამ ხელაში ასავალი, რომ ეს ენა მოკვდა. იმიტომ რომ როდესაც აღარ არსებობდა აუცილებლობა ამ იგავური და მეტაფორული თქმულებებისა, თითქოს დაიბნა ძალიან ქართული კინემატოგრაფი. სხვა შორის საბჭოთა კინოში იყო ერთი პერიოდი, ჩირნუხას პერიოდს ეძახდნენ ამას, აი როდესაც პერესტროიკას პერიოდი დაიწყო და მართლაც რეალურად შესაძლებელი გახდა აი მონატრებული სიმართლის თქმა ეკრანიდან, წამოვიდა ძალიან უხეში შინაარსის ფილმები, ძალიან დაბალი შინაარსის ფილმები და დაახლოებით მე მგონი რაღაც მაგდაგვარი რაღაც მომენტში დაემართა ქართულ კინოსაც. ინდივიდუალობა დაკარგა. მე მაინც ფიქრობ, რომ ძიების პროცესია, მიუხედავად იმისა, რომ არის რამოდენიმე ფილმი, რაც ვთქვათ, მაძლევს იმეც, რომ თლათისა თუდად არ არის ქართული კინოს საქმე, როგორც ჩვენ გვეგონა და ვთქვათ, ის 20-წლიანი საშინელი ვარდნა და არარსებობა პირდაპირ შეიძლება უწოდოს ამას, დაემჩნა გარკვეულწილად და თან ისიც არის, რომ იმდენად მონატრებული ვიყავით, რომ ყველა ახალს ღებულობდით რაღაც ძალიან დიდი აღრთოვანებით. და აი აი იქნებ ეხლა იყოს, იქნებ ეხლა რაღაცა დავიჭიროთ, რაღაც დავინახოთ და თითზე ჩამოსათვლელი ფილმებია რაღაცა, აი თქვა კუჩის დღეები, იქნება თუ ყარაბახი, რომელიც შეიძლება რომ უყურო. და შეიძლება რაღაცა დაიჭირო მათში იმ ძველი ქართული კინო ტრადიციებისა. იმიტომ რომ ისენა კი მოკვდა, შეიძლება რეალობა კი შეიცვალა გარკვეულწილად, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს, რომ შენი გამოცდილებაზე თავდაპირველად უარი უნდა თქვა. და თან ეს მიმბაძველობის მომენტი ჰოლივუდური თუ რაღაც კინოწარმოებისგან, თუნდაც ჟანრობრივი მიმბაძველობის ძალიან სასაცილოა, როდესაც ქართული მსახიობები ასრულებენ ეროტიკულ სცენას და ძალიან სასაცილოა, როდესაც ქართული მსახიობები თამაშობენ რაღაც ბოევიკის მაგვარ სცენებში. არა დამაჯი, აი სტანისლავსკის როა არ მჯერა. იმიტომ რომ არ არსებობს ჯერჯერობით ამის კულტურა ჩვენთან და ალბათ იმედია მერე განვითარდება. და ჩვენი საერთოდ რომ იწურება და ბოლო კითხვა, როდის შეძლებს ქართველი ქუთაისელი კინომოყვარულები რომ ქუთაში იყოს ერთი კარგი კინოთეატრი? ხო არა გაქვთ რაიმე ინფორმაცია? ან ინვესტორები ხო არ არიან დაინტერესებული რომ ესეთი კინოთეატრი ქუთაში გაიხსნას? არა, არის ესეც, ახლა საბჭოთა კავშირის შემდეგ ბუნებრივია სახელმწიფო რეგულირება ამ საკითხში აღარ არსებობს და ვეღარც მოხდება. და ალბათ უნდა იყოს კერძო ინიციატივა, ადამიანები, ვინც ვისაც და სხვათა შორის აუცილებლად უნდა იყოს ეს ადამიანი, ვისაც კინო უყვარს. რა თქმა უნდა. ეს არ არის ესეთი ბიზნესი, რომელიც მილიონებს მოუტანს იქვე ადამიანს და რაღაც ძალიან კარგი შემოსავლის, მუდმივი შემოსავლის წყარო იქნება. ერთგვარად კინომანი, სინეფილი, კინომანიაკი დავარქვათ, უნდა იყოს ადამიანი და რა თქმა უნდა კონდეს შესაბამისი მატერიალური შესაძლებლობა, რომ ამ საქმეს ხელი მოკიდოს. სამწუხაროდ კინოს ის თავისებურება გააჩნია, რომ ძალიან ზვერიანი სიამოვნებაა და მე ძალიან არ მაქვს სამწუხაროდ არანაირი პროგნოზი დამამშვიდებელი, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ ადამიანები, ვისაც უყვარს კინო,
აღმოაჩნდათ მათ შესაბამისი ფინანსური სახსრები, რომ ამ ქალაქში საათი ნორმალური რეალური კინოთეატრი არსებობდეს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. დღეს კინოკვირეული 1920 წელს გადაღებული ფილმით სურათი დასრულდება. ჩვენ ამით გემშვიდობებით, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ მომავალ პარასკევამდე. გრიფით საჯარო, ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. კაფე ბარი ზედაზელი, უგემრიელესი კერძები, სასიამოვნო